პირველი კომენტარები ბევრი იქნება, მაგრამ საზოგადოებას და თქვენ ჟურნალისტებს მოუწოდებ ანალიზი გააკეთოს იმ განცხადებებიდან, რაც გაკეთდა და კონკრეტულად მოქმედებებიდან. მშრალი ნაშთი რაც გვაქვს, ეს არის აკომინაშვილის, იგივე მიხეილ სააკაშვილის განცხადება, რომ ულტიმატუმი არის მთავარი თემა და კომპრომისი არის ის, რომ მოლაპარაკების მაგიდასთან დასხდნენ ამ ულტიმატუმით და სხვა არაფრით. ეს განცხადება იყო ადრეს გაკეთებული, მაგრამ ესე მკაფიოდ არ ყოფილა და მეორე მშრალი ნაშთით შეგვიძლია განვიხილოთ ასევე ევროკავშირის პოზიცია მიმდინარე ვითარებასთან დაკავშირებით. რომ არჩევნები არ გაყალბებულა, მეორე რომ არ არსებობს დემოკრატია პარლამენტს მიღმა და მესამე რომ ყველაფერი შეიძლება გაკეთდეს იმისათვის, რათა პარლამენტის წევრებმა, რომლებიც პარლამენტში იქნებიან, მიიღონ სრული ამომწურავი პასუხი იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც ეხება არჩევნებს. ამის ყველა რესურსის შესთავაზა უმრავლესობამ. აქედან გამომდინარე კომენტარებით შეიძლება და აუცილებელიც არის ვიმსჯელოთ, მაგრამ ფაქტია, რომ შეფასება უნდა მივცეთ თავად პროცესს და ამ პროცესის შედეგებს, რაც თვალსაჩინოა და ვფიქრობ, ჩემი კომენტარები ამომწურავი იყო ამასთან დაკავშირებით. ეს იქნება ხელს, მე ხედავთ. კითხავ, თუ შეიძლება გიორგი რურულას და ნიკა მელიას გადაყოლილი ჩაშლილი მოლაპარაკებები. ნიშნავს ეს იმას, რომ მაგიდის აყირავების ცდელობა ქონდათ? როგორ ახასიათებთ ამ ფაქტს, რომ თვითონ ულტიმატუმის ერთ-ერთი მთავარი თემა ეს არის ნიკა მელიას და გიორგი რურულას განთავისუფლება, რაც იმის ხაზგასმა იყო, რომ საქართველოში ხელისუფლებას უნდა ეღიარებინა, რომ არა დამნაშავეები არიან ეს პიროვნებები და თუნდაც ის პარლამენტის შტურმი არ მომხდარა და ეს უბრალოდ პოლიტიკური ოპონენტის დაკავებას ემსახურებოდა ყველაფერი, რაც გაკეთდა, მათ შორის იმის საპასუხოდ, რაც ნიკა მელიამ განაცხადა, რომ სახელმწიფო არ არსებობს, იგი არის სახელმწიფო და ვერაფერსაც ვერ უზავენ, თუ კი არც გადაიხდის და ამასთან დაკავშირებით არავის არც ერთ პოლიტიკურ სუბიექტს არ ქონია სხვა მოსაზრება, ასე რომ დიქტატი თვითონ აი ამ ულტიმატუმის ავტორებისა ნაცმოძრაობის ასევე ერთ-ერთი ინდიკატორია იმ ვითარების, რაც ჩვენ დღეს გაგვაჩნია. ხო, ნუ დასვას რა. მე მაინტერესებს აეროპორტის საუბარით ყველა რესურსის შეთავაზება პოზიციას და გუშინ თუ მიიტანეთ რაიმე ახალი წინადადება და დასავლეთი ამბობდა რომ ამ კრიზისში ოპოზიციის შესაყვანად პარლამენტში ხელისუფლებას აქვს პასუხისმგებლობა, თქვენ რა პასუხისმგებლობას გცნობთ ახლა მომდევნო პროცესებში, რომელიც ასევე იქნება პრობლემური და კრიზისული, ხო? მართალი გითხრათ, პასუხისმგებლობა იმასთან დაკავშირებით, რომ უნდა შეიცვალოს საარჩევნო კოდექსი, მიუხედავად იმისა, რომ საარჩევნო კოდექსი საკმაოდ მაღალი სტანდარტის არის და შესაფერისი შეფასებების გააჩნია, უნდა გაკეთებულიყო იმ მოთხოვნების მნიშვნელოვანწილად იმ მოთხოვნების საფუძველზე, რომელიც გააჩნდა არა მარტო საერთაშორისო თანამეგობრობას, არამედ ოპოზიციას. ბატონო? კრიზისის განმოხტვის პასუხისმგებლობა, თუ ამ პასუხისმგებლობას შეიძლება რაიმე შეფასება მიეცეს, არის მთავარი ერთი, რომ ამ კრიზისის განმოხტვის ინტერესი ჩვენ ოპონენტებს არ ქონიათ. არანაირად არც ერთი ნაბიჯით ეს არ დადასტურდა, ვინაიდან ულტიმატუმი დარჩა ულტიმატუმად, ხოლო მოლაპარაკების მაგიდასთან მისვლა მთავარმა პოლიტიკურმა ძალამ შეაფასა როგორც ერთადერთი კომპრომისი, რომელზეც ისინი წავიდნენ. ეს არის რეალობა და რაც შეეხება პასუხისმგებლობას, არა მარტო უმრავლესობას ეკუთვნის პასუხისმგებლობა, არამედ იმ პოლიტიკურ სუბიექტებს, რომლებიც გაერთიანდნენ შალვა ნათელაშვილის ეზოში. ეგ ერთი საკითხი. და მეორე, როდესაც შეამჩნია აი ამ გაერთიანებამ, რომ ევროკავშირი, ევროპული სტრუქტურა, საერთოდ პარტნიორი ქვეყნები დასავლეთი არ წყალობს მათ პოლიტიკურ გემოვნებას, იმ წუთში გაკეთდა განცხადება, რაც ასევე მანიშნებელია
გარკვეული პროცესებისა, რომელიც რეგიონში მიმდინარეობს, ნინო ბურჯანაძემ გააკეთა შესაბამისი განცხადება რუსეთთან დაკავშირებით. ასე რომ ეხლა მისწრაფება იმისკენ, რომ ეს ნიშა, ეს პოზიცია გაძლიერდეს, აშკარაა, ანუ რუსეთის გავლენა ვითარებაზე, რეგიონში მიმდინარე პროცესებზე აშკარაა და რასაკვირველია, უკვე აშკარაა სააშკარაოზე გამოვიდა ყველა ის პოლიტიკური ძალა, რომელიც აი ამ გაერთიანებაშია შესული. რაიდო მოლაპარაკების მაგიდანე და რა დათმობაზე რაიდო მოლაპარაკების მაგიდას და რა კომპრომისზე წავიდა ქართული ოცნება იმისთვის, რომ დაუშვათ ეს მოლაპარაკებების შემდგარება. შეიძლება აი კონკრეტულად რო გითხრათ, რა გააკეთა ოცნება იმისთვის, რომ ეს მოლაპარაკებები დღეს ყოფილიყო. რის დათმობაზე იყავით მზად? იცით, სიტყვა დათმობა არ იქნება ამ შემთხვევაში შესაფერისი, ვინაიდან ჩვენ გვაქვს საუბარი საარჩევნო სისტემის დახვეწას, რომელიც ითვალისწინებს იმ წინადადებების პროფესიონალური მოსაზრებების გათვალისწინებას, რომელიც უნდა ასახულიყო საარჩევნო კოდექსში, განსაკუთრებით მომავალი ადგილობრივი არჩევნების წინ. ასევე მნიშვნელოვანი იყო სასამართლო სისტემაში ცვლილებები და საერთოდ საარჩევნო სისტემაში ცვლილებები ეს არ არის ერთი საკითხი. ეს არის საკითხთა მთელი ნუსხა, ჩამონათვალი, სადაც უნდა შესულიყო შესწორებები. მათ შორის იმ მოთხოვნებიდან გამომდინარე, რომელიც ჰქონდა ოპოზიციას. გარდა მაგისა, არის ერთი მთავარი თემა და არ მინდა დაივიწყოს არავინ. შეთავაზება იმისა, რომ არსებობს რესურსი საგამოძიებო კომისიისა და ამ კომისიას უხელმძღვანელებდა არა ხელისუფლების წარმომადგენელი, არამედ ოპოზიციის, ეს არის ის მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელსაც სრული იგნორი გაუკეთა ჩვენმა ოპონენტმა მხარემ. აი ეს არის მთავარი თემა. როდესაც ევროკავშირი, ამერიკის შეერთებული შტატები გეუნება ერთს, გააქვს რესურსი, რომ შეამოწმო არჩევნების შედეგი და ამაზე უარს ამბობ, ეს არის სრული გამოხატულება, კიდევ ერთხელ ხაზს გაუსმევ იმისა, რაც აკო მინაშვილმა, ანუ მიხეილ სააკაშვილმა განაცხადა. არანაირი კომპრომისი გარდა იმისა, რომ მაგიდასთან დავждებით მოსალაპარაკებლად ჩვენი ულტიმატუმი. თქვენ მოიცადეთ. დიახ. არავით არის საფუძველი შალვა ნათელაშვილის განცხადებისა არ არსებობს, რომ რაღაც თანამდებობის გადანაწილება ხდება. შალვა ნათელაშვილმა გადაწყვიტა დაუბრუნდეს თავის საწყის პოზიციას, როდესაც არ ევარგა მის მიერ ხელაწეულმა ოპონენტების გაერთიანება. აი ეს არის მთავარი თემა. შალვა ნათელაშვილი უბრუნდება იმ პოზიციას, როცა არის მარტო, მაგრამ აქ განსხვავებული პოზიცია, როდესაც ხან რუსეთისკენ იშვერს ხელს, ხან დასავლეთისკენ და ვერავინ გაიგო, რა პოლიტიკურ პლატფორმაზე დგას ეს პარტია. კითხავ, თუ შეიძლება გუშინ ოპოზიციამ გაანონსა აქციები, საკმაოდ ზეწოლა რომ იყოს ამ პროცესში, ოცნების ოცნებასთან მიმართებაში, თქვენ რას პოზიციონირება გექნებათ, ასე ვთქვათ და შესაძლოა რომ გაგრძელდეს მოლაპარაკებები, თუნდაც ბრიუსელში. პირველი უნდა ითქვას ის, რომ არავით არის ნიშნის მოგება ჩვენ განცხადებებში არ არსებობს. რასაკვირველია, ერთმანეთის დადანაშაულება შეიძლება, მაგრამ საზოგადოება არ არის ბრმა, როგორც ზოგიერთს გონია. და მათ შორის საერთაშორისო საზოგადოებაც ხედავს. სულ რო არ გავაკეთოთ არანაირი კომენტარი, ყველა ხედავს რა მოხდა. აქედან გამომდინარე, ადამიანები, ვინც ცდილობენ, რომ ევროკავშირის დროშით შეუერთდნენ რაღაც აქციებს, რომელიც ნამდვილად არ არის საქართველოსთვის საშველი, დაფიქრდნენ რა პოზიცია აქვს ევროკავშირს. დაფიქრდნენ იმ დამოკიდებულებაზე, რაც გააჩნია ჩვენ დასავლეთ პარტნიორებს იმ პროცესის მიმართ, რასაც ქვია არჩევნების შედეგებზე მსჯელობა. თუ კი ამას სიღრმისეულად გაანალიზებენ, მე მგონია, დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი ადამიანი, ვინც ოპოზიციას უჭერს მხარს, გადაიფიქრებს რაიმე აქციაში მონაწილეობის მიღებას.
განაცხადა უარი ჩემთან როდესაც ანუ არ დაეთანხმნენ მედიატორების ამ შეთავაზებებს. ანუ შეგვიძლია თორე დასავლეთ პარტნიორებმა თავიდანვე გააფიქსირეს ის საკითხები, რომელიც იყო საგამათო. და ეს არ ნიშნავს იმას, რომ დასავლეთს ჰქონდა რაიმე კონკრეტული პოზიცია ამასთან დაკავშირებით. კონკრეტული პოზიცია ევროკავშირისა გამოიხატა ბატონი ჟოზეფ ბორელის განცხადებაში. პირველი, რომ არჩევნები არ გაყალბებულა და მეორე, არ არსებობს დემოკრატიის განვითარება პარლამენტს მიღმა. ზუსტად ეს პროცესი, ეს მიმართულება განავითარა ყველა ადამიანმა, ვინც კი ჩართული იყო ამ პროცესში, მათ შორის მოლაპარაკების მაგიდასთან. არაბა თუ გააგზელებთ რა თქვენ ხო თქვენ იგივე პოლიტპატიმრები არიან როგორც გავრილოვი რო დააწერეს ჩვენი წარმომადგენლების კომენტარებისას აქედან გამომდინარე მე მთავარი არხის შეკითხვაზე პასუხს არ გავცემ. ბატონებია, თუ იყო ისეთი პუნქტი, რომლის გამოც საბოლოოდ ჩაიშალა მოლაპარაკებები და დღეს ბევრჯერ მოვისმინეთ აკომინაშვილის სახელი და გვარი და ვინ იყო ამ პროცესში დესტრუქციული? არა, აკომინაშვილი რუპორია ელემენტარულად, აკომინაშვილს არ გააჩნია არანაირი რესურსი, გარდა იმისა, რომ გაიმეოროს ის, რასაც უკრაინიდან უკან ნახებენ. არის ულტიმატუმი ერთი, რომ არსებობს პოლიტპატიმრები, რასაც აგერ მთავარი არხი კითხულობდა, რომ უკვე უნდა ვაღიაროთ, რომ პოლიტპატიმრები არსებობს, თავზე ნაცარი უნდა წაიყაროს ხელისუფლებამ, გადადგეს და ჩაატაროს იმდენი არჩევნები, სანამ არჩეული არ იქნება სააკაშვილი და იმაზე საპარლამენტო ტრიბუნაზე არ დალევს წყალს თუ ჩაის. ეს არის მთავარი ულტიმატუმი. ამ ულტიმატუმის მიღმა არაფერი არ დგას და ერთადერთი განცხადება, რაც შეიძლება საყურადღებო იყოს, არის ის, რომ კომპრომისი არის თავად მოლაპარაკების მაგიდასთან დაჯდომა. ეს არის მთავარი თემა, ეს არის ამოსავალი წერტილი, ეს არის დიქტატი, რომელსაც დაემორჩილა ყველა, რომელსაც საცივიდან თავი ამოაყოფინეს, როგორც კი ოდნავ რაღაცა განსხვავებული აზრი დაუშვეს. პოლიტიკური პროცესების გაგრძელება აუცილებლად, ჩვენ ამ პერიოდში ეს პოზიციები რასაკვირველი იქნება ძალიან ხისტად გამოხატული ყველა მხრიდან, მაგრამ ერთი მთავარი თემა უნდა გვახსოვდეს ყველას. რა არის რეალური მოცემულობა? რეალური მოცემულობა არის ის, რომ არ მუშაობს მთელი პოლიტიკური სპექტრი, რათა სოციალურ-ეკონომიკურ პრობლემებს და საგარეო თუ საშინაო გამოწვევებს დაუპირისპირდეს. ეს არის მოთხოვნა საზოგადოების და არსებობს ჩვენი დასავლელი პარტნიორების ძალიან მყარი პოზიცია. ეს არის ორი მთავარი მექანიზმი, რამაც უნდა დააბრუნოს პოლიტიკური ძალები მოლაპარაკების მაგიდასთან. იყო ამ საკითხთან დაკავშირებით კონსულტაცია, რასაკვირველია პრემიერ-მინისტრი გააკეთებს საბოლოო განცხადებას, ჩემმა კოლეგებმა საკმაოდ დელიკატურად გააკეთეს ამასთან დაკავშირებით განცხადებები, თუ კი თეა წულუკიანის კანდიდატურა დადგება, მე მას მხარს დაუჭერ, იმიტომ რომ ეს არის ქვეყნისათვის თავდადებული, ფრიად განათლებული, ინტელექტუალური ადამიანი, ვინც იცის კულტურის ფასი ამ ქვეყანაში და ვისაც პატრიოტიზმის განსაკუთრებული გრძნობები გააჩნია. ასე რომ პროფესიონალისტთან ერთად ემოციური დამოკიდებულება ამ საკითხების მიმართ თეა წულუკიანს ძალიან მისაღებ კარგ კანდიდატურად წარმოაჩენს. ამასთან დაკავშირებით ზუსტ ინფორმაციას ვერ მოგაწვდით. არა. თქვენ ერთი კითხვა დასვით უკვე. გეყოფათ უკვე. მაგმარისი. არა, არ მინდა. არ მინდა.
არც წარმომიდგენია ისე რომ არ ეძახოთ ულტიმატუმები თქვენმა პარტიამ არ ეძახოს რომ აუცილებელია რომ აღიაროთ რომ საქართველოში არსებობს პოლიტიკური პარტნიორები ესეთი არ არსებობს და თქვენმა პარტიამ თავი უნდა დაანებოს მუშტის კვრას მაგიდაზე როდესაც არავით არის საფუძველი და განსაკუთრებით პროდასალური არაფერი არ გააჩნია არაფერი არ შერჩა მის პოლიტიკურ პოზიციას აი ეს არის აუცილებლობა იმისა რომ პოლიტიკურ მოლაპარაკებებს გაიხსნას გზა მე არ ვიყო ინსტინქტურად ვაფრთხილდი. ინსტინქტურად ხელი აწვე. ეს როგორ არის წინასწარ ხელს არ ტყავენ ხოლმე და ჯერ პასუხი არ იცი. ახალი უნდა გეტყვი და ნახვამდის უდმოდა. სასამართლო რეფორმის წინაშე საარჩევნო კოდექსში ვიცი გასაფიო სასამართლოზე ანუ რა რეფორმაზე ანუ რა ტიპის ცვლილებებზე იყო საუბარი? არა, იყო იქ რეკომენდაციები, რომელიც ითვალისწინებდა კასაციურობის ფორმების შეცვლას და კიდევ რაღაც გარკვეული თემები, რომელზეც ალბათ ანდრე უკეთესად გაგცემ პასუხს. ხო, საარჩევნო ცვლილებების პარალელურად. მე სასამართლოზე სასამართლოზე ანდრეს კითხეთ და გეტყვით რა საარჩევნო ხო იყოს ზოგადად საუბარი იმაზე რომ სასამართლო სისტემაში მართლმსაჯულების სისტემაში რაღაცები უნდა შეიცვალოს და იყო კიდევ გარკვეული მოთხოვნები ეუთოსი და ვენეციის კომისიისა რომელიც განხილვის საგანი უნდა გამხდარიყო პარლამენტში მათ შორის საარჩევნო სისტემასთანაც გარკვეული კავშირები იყო კონსტიტუციურ ცვლილებებთანაც, რომელსაც 113 ხმა ჭირდება, ასე რომ პარლამენტში შემოსვლა იყო მთავარი თემა, რასაც ევროკავშირი მოითხოვდა. ხო. მე დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოების უდიდესი ნაწილი, გარდა ძალიან მცირე გამონაკლისისა, როგორც ერთ, ასევე მეორე მხარეს როგორც ოპონენტების მხარეს, ასევე უმრავლესობის მხარეს მოელოდა, რომ არჩევნები ის შეთანხმება შედგებოდა. ვინაიდან საზოგადოება დაიღალა, ეს ქვეყანა არ არის პოლიტიკური პარტიების, ეს არის საზოგადოებების, მაგრამ როდესაც კონკრეტული პოლიტიკური ძალა გადაწყვეტს, რომ ეს შეთანხმება არ შედგეს, საკმაოდ რთულია ამას წინააღმდეგეს. მით უმეტეს თუ კი ყველა დანარჩენი პოლიტიკური სუბიექტი ის დიქტატს ექვემდებარება.